TV3-ის ეთერში ეკაბესელიამ გააკეთა აბსოლუტურად სკანდალური განცხადება. Კერძოდ ის რომ მან იცის რომ გიგი უგულავას აღკვეთგონებად შეუფარდებენ, ანუ პროკურატურა მოითხოვს დაპატიმრებას. Ეს ნიშნავს იმას, რომ მანამ სანამ პროკურატურა საერთოდ რამე მოქმედება დაწყებული, თავის პოზიცია სანამ აქვს გაცხადებული, მანამდე პოლიტიკურმა გუნდმა იცის როგორ მოიქცევა პროკურატურა. Ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვეულებრივად პოლიტიკური გუნდი თათბირობს იმის შესახებ, თუ რა სამართლებრივი ზომები გამოიყენო გიგი უგულავას წინააღმდეგ. Ეს არის ზუსტად ის რაზეაც ჩვენ საუბრობთ აქამდე, რომ ეს მთელი პროცესი არის მთლიანად პოლიტიკური. Სხვა შემთხვევაში პოლიტიკური გუნდთან მოთათფირება და მათი ინფორმირება იმის შესახებ, თუ რას მოიმოქმედებენ, პროკურატურას არაფერში არ ჭირდება. ეს კიდევ ერთხელ ამტკიცებს და არის აბსოლუტურად სკანდალური განცხადება, ამტკიცებს იმას, რომ პოლიტიკური გუნდის გადაწყვეტილებაა, როგორ მოიქცენ გიგი უგულავას წინააღმდეგ, რადგან იციან, რომ გიგი უგულავა არის ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული კანდიდატი ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში. Millionis kaplanguaze da mitvisebaze rodesats ari laparaki sheizleba ro shen tavs upleba misse da tkva rom ara me ak vidgebi da pekhsats ar movitsuli nebismer kveqanashi rodesats ეჭვის საფუძველი შეიქმნებოდა საჯარო მოხელის მიმართ და ბრალდებას წარუდგენდნენ კორუფციულ დანაშაულში. ის თანამდებობის პირველი რასაც გააკეთებდა, თავად გადადგებოდა და ეთქოდა, ჯერ დავამტკიცებ საკუთარ უდანაშაულობას და მერე გავაგრძელებ უგულავასაც საუბრობ. სასამართლოს გადასაწყვეტია რა გადაწყვეტილებას მიიღებს, როგორც ვიცი პროკურატურა დაპატიმრებას ითხოვს. Არავინ თავის თავს უფლებას არ მისცემს, რომ სასამართლოს უკარნახოს რა უნდა